მოგესალმებით, შევა მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო. ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. აი ეს ტარო და ოშოძემ ტარო. Oșoțen taro. Ertmanet zavahmar am or dastas. Da chven visaubrebt ase temaze. Ramdenat akhlos khart an shors tkveni chanapikrisgan. Taro gaishleba skemis mikhedvit. Da shevekitkhebit khut shekitkhos davusvalt. Es shekitkhvebi ikneba. Rogor khedavt tkven pirvel rikshi traditsiuli shekitkhva, rogor khedavt tkven taro. Მეორე, თქვენი ჩანაფიქრი. მესამე, რატომ გსურთ ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულება? Რამდენად აუცილებელია, რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი საერთოდ და რამდენად აუცილებელია თქვენთვის ეს ჩანაფიქრი? აი ეს რამდენად აუცილებელია, მეხუთეშიც წერია, ასე იგი რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი, მეხუთე რამდენად აუცილებელია და რა მიმართულებით არის აუცილებელი. აი, ნუ რაღაცა ესეთი. რისთვის არის საერთოდ აუცილებელი ეს თქვენი ჩანაფიქრი? რისთვის? მოდით ვნახოთ, აბა შევეკითხოთ. რამდენად ახლოს ხართ ან შორს თქვენი ჩანაფიქრისაგან? ზოგს მაგალითად ორ ჩაუჯდება თავში რაღაცა მიზანი, რომ არა ამას უნდა მივაღწიო, არა ეს პიროვნება უნდა გახდეს ჩემი, ან ეს საქმე უნდა იყოს ჩემი, ამას უნდა მივაღწიო, ამას. ვეღარ ამოიგდებს ან თავიდან, ხო? ნახოთ ახლა, შევეკითხოთ წრიულ ტაროს თქვენ ამ სიტუაციაში, ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში, აი ამ ფიქრებში, როგორ ხედავთ თქვენ თქვენი ჩანაფიქრი თქვენ? Რატომ გსურთ ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულება? რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? რამდენად აუცილებელია და რა მიმართულებით არის აუცილებელი? შევეკითხოთ, გავერკვეთ, ხო? ვნახოთ აბა, თუმცა ამაზე ყველაფერზე თქვენშივე არის ეს პასუხები, მაგრამ ვნახოთ აბა, რამდენად აქვს ტაროს დამადასტურებელი პასუხები, აი თქვენ რომ გაქვთ აი პასუხებს, რამდენად დაადასტურებს ტარო. აბა ვნახოთ. თქვენ რომ გაქვთ ეჭვები, თქვენ რომ გაქვთ რაღაც ისეთი კითხვები ამ საკითხთან დაკავშირებით, რამდენად არსებობს პერსპექტივა, რომ დაადასტუროს და რომ აი ეს ინფორმაცია, ვნახოთ აბა ეს ყველაფერი კითხვები რა თქვენშია. რამდენად ახლოს ხართ ან შორს თქვენი ჩანაფიქრისაგან? დავიწყოთ. პირველი, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ? ეს არის პირველი. მეორე, თქვენი ჩანაფიქრი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. შეიძლება თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს ეს ინფორმაცია და ძალიანაც გამოგადგეთ. მესამე, რატომ გსურთ ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულება? რატომ გსურთ? Რა არის ეს? ეს არის ამოჩემება, მიზანდასახულობა, ძალიან ისეთი ძალიან პათოლოგიური, თუ არა პათოლოგიური არ მინდა ვიხმარო, მაგრამ ზოგს აქვს რაღაც ესეთი აკვიატება, აი აკვიატება. მეოთხე, რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? ეს თქვენი აკვიატება თუ აუცილებლობა? აბა ვნახოთ. მეხუთე, რამდენად აუცილებელია და რა მიმართულებით არის აუცილებელი? ეს თქვენი სქემა, რის მიხედვითაც მოხდება წაკითხვა ტაროსი. პირველი, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ ტარო? ტარო ხედავთ ასეთნაირად. ამოვიდა ცხრიანი ხმლები. ხმლები არის ემოციები, სიტუაცია, ლოგიკა, აზროვნება. სიტუაცია, რომელშიც თქვენ იმყოფებით, ნახეთ, კოშმარული სიტუაციიდან გამოსვლა გინდათ და გამოხვალთ კიდევაც. ისე გამოხვალთ, რომ აი უკან რომ მოიხედავთ, დაინახავთ, რომ აი რა ბედნიერი ვარ, საკუთარ თავზე თქვით, რა ბედნიერი ვარ, რომ ეს ყველაფერი დარჩა წარსულში და გადავლახებ მშვიდობიანად. მოდით ვნახოთ აბა აი ამ ფონზე როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო. ოშოძენ ტაროც ძალიან გიყვართ, ვიცი, მეც მიყვარს.
პირველი, ესე იგი, როგორ ხედავთ თქვენ? ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ? Როგორ ხედავთ თქვენ? Აი, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. დინებას მიყოლა. Კი ბატონო, დაკავშირებულია ემოციებთან. Თქვენ რომ შეეწინააღმდეგოთ, ტყუილია, მაინც ვერაფერს ვერ იზავთ. Მაინც მოვლენები მოხდება ისე, როგორც უნდა მოხდეს. Და მინდა გითხრათ კიდევ, რომ სამყაროს ძალიან უყვარხართ და შეგიძლიათ მიენდოთ მოვლენებს, მაინც ძალიან ისე სანდოდ ხართ დაცული თქვენი მფარველი ანგელოზების მიერ. Და მოდით კიდევ აბა, კიდევ ამოვიღებ უშოძენ ტაროსაგან, რისი თქმა სურს თქვენთვის. Აქ ესეთი რჩევა დარიგება, რომ ნუ იქნებით უფრო მეტის და მეტის მოყვარე, ნუ დახარბდებით რაღაცა სიტუაციას, რამდენადაც თქვენ პიროვნებით, ბუნებით არ ხართ ხარბი. Სიხარბე კარგს არაფერს არ მოგიტანთ. მინიმალურით უფრო მეტს მიაღწევთ, ვიდრე სიხარბით და მეტი და მეტი. Გესმით? მინიმალურით. Ასე რომ მიყევით დინებას და ნუ შეგიძლიათ ინტუიციურ ხმასაც მიყვეთ და ნახავთ თქვენ, რომ სამყარო თქვენ გაგიყვანთ მშვიდობიან მხარეს. დინარს ერთი მღელვარი ნაპირიდან მეორე მშვიდობიან მხარეს გადაგიყვანთ მშვიდობიანად. Მოდით ახლა კიდევ შევეკითხოთ აქვე პირველზე ვარ ისე. თქვენ როგორ ხედავთ აი ამ სიტუაციაში, როცა ადამიანი ცდილობს რომ გამოვიდეს, აი ესე იყო, ხო? აი ესე იყო. კი ბატონო, მოდის თქვენკენ სიტუაცია, როცა თავს დააღწევთ, აი რაღაცა აი ამ გამოუვალ მდგომარეობას, ჩიხური მდგომარეობა. აბა შევეკითხოთ კიდევ, როგორ ხედავთ უახლოვეს სამთვეში? Როგორ ხედავთ? Აქ სამყაროს გამოწვევა ჩანს. ესეთი რაღაცა ჩანს, რომ სამყარო გთავაზობთ თქვენ უფრო მეტ, რომ იყოთ უფრო მეტ სიყვარულში, რომ უფრო მეტად გახსნათ თქვენი გულის ენერგეტიკული არხი. ნუ ხართ ჩაკეტილი, გაუხსენით სიყვარულს გული, გაუხსენით, ნუ ხართ ესე, უნდობლად ნუ ხართ ადამიანების მიმართ, გაიხსენით. Gliș și șit, țuari aravis ar gaut scotia. Arian, iseti adamienebit, arian, aseti adamienebit, iseti adamienebit, saci roebi arian cuentuis, aseti adamienebit, saci roebi arian cuentuis, negati uri adamieni romara se bobde cuent, verdava paseptit, pozitiv uri adamienebs, verdava, da vina hadit, ubraut am siketevske smit, da uprot zirpasi, hteba, aie siketevi, da etili adamienebis, gatsno bagzadaxa, cuent, horebis, ulgzaze. Როცა ჩვენ რაღაცა ნეგატივს ვამთავრებთ. გესმით? Აი ამ ნეგატივის ფონზე, როგორც მარგალიტი, ისე ჩანს კეთილი, მენტალურად განვითარებული ადამიანი. გესმით? Და ჩვენთვის ეს არის ერთგვარი კომფორტი. Ну, გააჩნია ახლა ადამიანისთვისაც. ჩემთვის მაგალითად არის კომფორტი, როცა სულიერად მსგავს პიროვნებას გავიცნობ. ეს არის ნამდვილად ჩემთვის კომფორტი. მეორე, თქვენი ჩანაფიქრი ამ გზაზე, აბა ნახოთ ერთი თქვენი ჩანაფიქრი ასე ჩანს ჩემო კარგო. საკუთარ თავს მინდა შეეკითხოთ, რამდენად აუცილებელია ეს თქვენი ჩანაფიქრი თქვენთვის. წარმოიდგინეთ თქვენი თავი არსებულ სიტუაციაში. იცით როგორ წარმოიდგინეთ, რომ აი საკუთარ თავს შეეკითხეთ და საკუთარ თავს ესაუბრეთ, როგორ იგრძნობთ თავს. Თუ რაღაცა წინააღმდეგობას შეხვდებით აი ამ თქვენს აზროვნებაში და თქვენს ვიზუალიზაციით, რომ წარმოიდგენთ აი ამ სიტუაციაში თქვენ თავს, თუ თქვენ რაღაცა წინააღმდეგობას შეეჩეხებით აი ამ ფიქრებში, არავითარ შემთხვევაში საკუთარ თავს არ უნდა უთხრათ და არ უნდა მოიტყუოთ თავი, რომ არაუშავს ეს იყოს, ოღონდაც მე მოვხვდე იმ სიტუაციაში, ოღონდაც ასრულდე ჩემი ჩანაფიქრი და აი ამას მოვითვენ. Მერე კიდევ წარმოიდგენთ ვიზუალიზ, მერე კიდევ სხვა წინააღმდეგობა წამოვა და ამ წინააღმდეგობაზედაც რომ ინუგეშებთ საკუთარ თავს, რომ არაუშავს ამასაც ავიტან, ოღონდაც ვიყო ამ სიტუაციაში. გესმით? აი რაღაც საკუთარ თავს რომ ანუგეშებთ, უკვე აღარ გერსავს ასეთ სიტუაციაში ყოფნა. ეს უკვე თქვენი სიტუაცია აღარ არის.
როცა ბევრ რამეზე საკუთარ თავს ეუბნებით, რომ არაუშავს ამას მოვითმენ, არაუშავს ამას მოვითმენ, ოღონდაც ვიყო იმ სიტუაციაში, ეს სიტუაცია თქვენი არ არის და ასეთი სიტუაცია თქვენ ბედნიერებას ვერ მოგიტანთ. აი ეს არის ერთგვარი ტესტი. მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? ანუ კიდევ გეტყვით მოკლედ, ტესტი, როცა ადამიანი რაღაც აი ეს ორჭოფობს რაღაცა სიტუაციაში შესვლაზე და ვერ გადაუწყვეტია. საკუთარ თავს არ უნდა უმტკიცო, არ უნდა გჭირდებოდეთ საკუთარი თავისთვის რაღაცების დამტკიცება, რომ არაუშავს, მე იქ მივალ, მე იქ იმ სიტუაციაში ვიქნები და ამას ავიტან, ეს ასატანია და ამას ავიტან. მასეთი რამე არ გამოვა, იმიტომ რომ ეს ასატანები, გესმის, ეს ასატანი, ანუ პრობლემა, ხო? ეს ყველაფერი არის ენერგიებთან დაკავშირებული. როცა ერთი რაღაცა მოგიწევთ, რომ აიტანოთ, მეორე რაღაცა მოგიწევთ, რომ აიტანოთ, უკვე ეს ფლიანობაში უკვე ერთი დიდი ბირთვია, ენერგეტიკული ბირთვი, რომელიც დისკომფორტს შეგიქმნით და ასეთ სიტუაციაში ყოფნა უბრალოდ არ გიღერთ. მესამე, რატომ გსურთ ამ თქვენი სურვილის ასრულება? აი, ნახოთ, აბა, რატომ გსურთ? აი, ნახეთ, აქ ჩანს სამყარო გეუბნებათ. ნახეთ, აი ესეთი სიტუაცია ჩანს. ვერ გადაგიწყვეტიათ ბოლომდე, როგორ მოიქცეთ. ორიანის ხმლები, როცა ადამიანი აზროვნებს, ფიქრობს, ისეთ სიტუაციაშია, როცა ინტუიცია ვერაფერს ვერ განახობს, რა ქნას, როგორ მოიქცეს, ხო? და სამყარო ზუსტად ამას გეუბნებათ, რომ აწონ ყველაფერი, ინფორმაციაც მოდის რაღაც აი ესეთი. რაღაცა უნდა გადავიდეს წარსულში. მოდით აბა შევეკითხოთ. რამდენად არის ეს თქვენი და საერთოდ რისი მოტანა შეუძლია? რას მოგიტანთ აი ეს ცვალებადი სიტუაცია? აი ეს ცვლილებები, სიტუაციის ცვლილება. რას მოგიტანთ? ნახოთ. რას გპირდებათ მომავალი? კი ბატონო, ფინანსები, აი რაღაც ფინანსური კეთილდღეობა, კი, გამოჩნდა ფინანსური კეთილდღეობა. ფინანსებს იჭერთ ხელში. ნახოთ, აბა კიდევ ამოვიღოთ. წაქვეშა დინებებში გამოჩნდა, ნახეთ რა, საინტერესოა ძალიან. წაქვეშა დინებებში გამოჩნდა, აი ნახეთ, თქვენგან არ ვიცი მე როგორ ჩანს, მაგრამ ჩემთან ჩანს, როგორც აი მარცხენა პოზიცია, მარცხენა ზონა არის. და წრიულ ტაროში მარცხენა ზონა, ეს არის წყალქვეშა დინებები, რომელიც თქვენ ჯერ არიცით და რომელიც უნდა მოხდეს მომავალში. წყალქვეშა დინებებში წრიულ ტაროში გამოჩნდა თქვენთვის დაოჯახება, დიდი ბედნიერება მოდის ახლო მომავლიდან. ანუ თქვენი ჩანაფიქრი, ნახეთ ახლა როგორი შეკითხვა იყო აქ? შეკითხვა იყო ასეთი: რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? თუ არა, 1 2 3. არა, მესამეა ეს. რატომ გსურთ ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, ხო? რატომ გსურთ? ესე იგი, ნახეთ, ვერ გადაგიწყვეტიათ რაღაცა, მაგრამ რაღაცა პერიოდი იწყება. რაღაცა, რაც არ უნდა გააკეთოთ, ეს მაინც დაიწყება, გესმით? რაც არ უნდა შეეწინააღმდეგოთ, მაინც დაწერილი თქვენთვის ეს სცენარი და მაინც მოხდება. თქვენ გელოდებათ გაბედნიერება, სავარაუდოდ დაოჯახება. თუ დაოჯახებას არაპირებთ, მაშინ რაღაცა კეთილდღეობა ჩანს, იცით, დიდი კეთილდღეობა, დიდი გამარჯვება, რაც მოგიტანთ აი ემოციურ აღმაფრენას, აი რაღაცა ესეთი, სიხარულს, დიდ სიხარულს, დიდ ბედნიერებას, ოჯახურ დიდ ბედნიერებას მოგიტანთ. მე-4, რაც მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? ნახოთ. აი ნახეთ, აქაც წყალქვეშა დინებები გამოჩნდა. მინდა ზუსტად აი ესე მოვკიდო ხელი და ესე გაჩვენოთ. წყალქვეშა დინებები, ჩემი მხრიდან აქ ჩანს ზონა, წყალქვეშა დინებები, რომელიც არის დაფარული თქვენთვის ჯერ. პერსპექტივა, დიდი ბედნიერების, მოულოდნელი ბედნიერება გელოდებათ. მოულოდნელი, ისე როგორც ჯერ არიცით, წარმოდგენაც კი არ გაქვთ ჯერ. ანუ თქვენს ჩანაფიქრს მოაქვს აი ეს. ჯერ შეიძლება წარმოდგენაც არ ქონდეთ, რა შეიძლება მოიტანოს ამ თქვენმა ჩანაფიქრმა. შეიძლება თქვენი ჩანაფიქრი სხვა მიმართულებით ქონდეთ და აი ამ სხვა მიმართულებამ წარმოაჩინოს აი ეს რაღაცა დიდი ბედნიერება, დაბატოს, გესმით? აი ამ თქვენი ჩანაფიქრი გამოაჩენს აი ამ რაღაცა ახალ პერსპექტივას, ბედნიერ პერსპექტივას. ეს არის შანსი, ეს არის პერსპექტივა, რომელიც ადამიანს
Nu, ertfel, orgil tu edzleva, covrebașin. Ეს უნდა გამოიყენოთ ეს პერსპექტივა. Და ბოლო შეკითხვა, რამდენად აუცილებელია და რა მიმართულებით არის აუცილებელი, აი ეს თქვენი ჩანაფიქრიობა, ვნახოთ. რამდენად აუცილებელია. დიახ, აუცილებელია. Შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ საუბარი გვაქვს თქვენს ბედზე. Când spetze, romansat sa iroit uian, ijda, sahši ijda, da bece lo de bodao, a jesia. Tako je šadine bepši ga mužda, tko je ni bedi romelic modist kvenken. Onda ga čuenut. Aj. Bedi modist kvenken. Tko je ni čanapkiri. Tak ide me origam od kmacariš. Sada cariš bedi tkveni, ik mi kon spehi šenio. Sada cari bedi šeni, ik mi kon spehi šenio. Aj, arvici me, raz ragaca situacija še agmoštebit. Aj, ragaca situacija še agmogačen tu prostorat. Est kveni čanapikri, est kveni mizani. Romelic asrul deba da est kveni čanapikri gidev carmošops aj am didi bedinirebis perspektivas. Kes mi itrah deba? Didi bednirebis perspektiva, romelic sahezea. Ese gi miakedan shemili amovigo erti arkani genetsuale, meori arkani, mesame. Nahet. Nahet, rogori informatsiebi modis tkventvis. Perspektiva didi bednirebis. Faktiurat, es ari daojakhebis ra, daojakhebis tema. Visat ksurt daojakheba. Vinc khart daojakhebuli da agar gainteresebt es sagitkhi, mashin ai ragatsa bednireba modis, rats nu rashits tsarmogidgeniet, rats gekhatebat sakutari tavisvis bednirebat. Ai es ari, es modis tkventvis. Pasagebia, kho? Ai es bednireba modis, rats tken gindat. Rashits nakhulobs adamian bednirebas is ari misvis bednireba. Ai sami argani amovida tkventvis. Shegizle daskrinot. Sheinakhot es informatsia, rogoz tkventvis momavlis programma. Daojakheba, daqvileba, ertat qopna. Dashorebuli qvilebis isev urtiertobashi qopna, isev sherigeba da ase shemdeg. Didi madloba rom iqure, didi madloba rom isminet. Didi madloba rom isminet, tkventvis gaishala zriuli da ro da shigadashik tsavakhmare, tsavashvele. Osho zen tarots. Gamokhatet tkveni madlireba videos kvemot da like-et, da atskapet titouli tkveni like-i autsilebelia pirvel rikshi tkventvis, rotsa kargi informatsia modis. Tarotsvis, chemtvis rogorc samotivatsio da tarots arkhis tsarmateba. Განვითარებისთვის. განვითარებისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და იქვე ზარი მონიშნეთ, რომ მიიღოთ ყოველ ვიდეოს, ყოველ ატვირთვაზე მიიღოთ notification-ები, აი ეს შეტყობინებები და არ გამოგჩეთ ეს ინფორმაცია, რომ იყოთ სულ საქმის ყურში. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათათვის, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577243, ვიმეორებ 599577243, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. Როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, გაუშვათ თუ შემოუშვათ პიროვნება, გახვიდეთ თუ დარჩეთ ურთიერთობაში, წახვიდეთ თუ არ წახვიდეთ საზღვარგარეთ სამუშაოდ და რას მოგიტანთ სხვა ქვეყანაში წასვლა და მუშაობა, ამ ყველაფერზე მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წინასწარ იცოდეთ ხო პასუხები. Მე მგონი, რა ვიცი, ესე მგონია. Აი ასე გვეხმარება ტარო. Თუმცა ამ ყველაფერზე პასუხები არის ჩვენს ქვეცნობიერში დალექილი. ისმით და ტარო ჩვენ გვეხმარება, რომ აი რაღაცა ამოვატივტივოთ, აი ეს ინფორმაცია ჩვენში. აი ესეა. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. კიდევში გახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577243. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. წარმატება თქვენ.
და მომავალ შეხვედრამდე.